ისა მოგესალმებით. ბედნიერ დღეს გისურვებთ. ჩვენთან კვირა დღეა და რა თქმა უნდა კვირა დღეს ან ფენქეიქები, ან ბლინები, ან რაიმე მსგავსი გვაქვს გასაკეთებელი. ეს რა არის და ჩემი ეზოს ფეიხო. დედიკო მომოიტანა ამ დილით. ესეც ჩემი ყავა და გავაგრძელებ ახლა კრეპების ცხობას. გოგვები იქეთ ერთობიან მისაღებში. გემრიელად ვისაუზმეთ, გამოვიდა უგემრიელესი ბლინები. ეველინამ დამოუკიდებლად მოიმზადა შვრიის ფაფა, ჟოლოთი. მე არ შემიშლია ხელი საერთოდ თვითონ რაც მოითხოვა. თავისი ნებით მოიმზადა, გააკეთა. ხო და მე რა ვამეცადინე ევეკო. რაღაც პატარ-პატარა საქმეები მქონდა და ბრახ მომივიდა მესიჯი. თქვენი ამანათი ჩამოვიდაო და მობრძანდითო გაიტანეთო და გამოვიქეცი დიდი სიხარულით, რადგან სურამ ჩემთვის გამაგზავნა რაღაცეები. ერთი სულ მაქეხარუდის ავიღე. მე მივალ სახლში და ვნახავ თქვენთან ერთად თუ რა დევს ამ ამანათში. და წავიდეთ, ავიღოთ ამანათი. და მე გავფრთხვნათ ერთად და დღეს ძალიან ბევრი საქმე მაქვს, ძალიან საპასუხისმგებლო საქმე მაქვს, სხვათა შორის დავალებული მწვადები მაქვს შესაწოვი. მაყალზე, მამა პაპურად. წავედი, ავიღო ამანათი. მოვიტანე ამანათი, იმ ამანათში გოგვებს რაღაცეებიც იყო, მაგრამ თავარი რაც იყო არის ჩემი ფეხსაცმელები. და მოდით დავიწყოთ აი ამით. მოკლედ ამ ყუთში დევს ეგრეთ წოდებული running shoes, ანუ ყოველდღიურად სარბენი ფეხსაცმელი, ყველაზე კომფორტული, იმიტომ რომ ისეთი ფორმა აქვს თვითონ ძირის და ძირის სტრუქტურა ისეთი აქვს, რომ ფეხი არ უნდა დაგეღალოს რეალურად და ზურას უნდოდა რომ კომფორტულად წამეყვანა და მომეყვანა ბავშვების სკოლაში და ბაღში. ისე რომ ფეხი არ გადამეღალოს. ზრუნავს ჩემი ბიჭი რა ვქნა. ძალიან მომწონს და სერიფერი ისეთია, ყველაფერზე რო გადის. ძალიან კმაყოფილი ვარ, მე დავისინჯავ. ხო და რა შეხება ხა ადიდასებს. ადიდასები არის ესეთი baby pink ფერი. როდესაც იყო მაღაზიაში და მაჩვენა, მწვანე მოგვეწონა, ძალიან რაღაცნაირი მწვანე იყო და სამწუხაროდ ზომა არ იყო. მაგრამ მე ეს ზომა ნახა. ხა და თქვა რომ მოდი ამას გიყიდიო და ძალიან მინდოდა ესეთ ბეჟიფერი არა, ყავისფერ ძირზე, ასე რომ ვარ უზომოდ კმაყოფილი და მადლობა ზურას. და ვიცი, როდესაც ნახავს კიდე ინსტაგრამისთვისაც გადავიღე ვიდეო და ვიცი რომ ნახავს ამ ვიდეოებს, გაღიმებული ექნება სახე ამ ვიდეოების ყურების დროს, იმიტომ რომ იმან რო იცის რომ მე რაღაც ძალიან მომეწონა მისი შეძენილი და ვარ უზომოდ კმაყოფილი, ის ასმაგად კმაყოფილია. ხო და ეხა გავისინჯავ ამ სილამაზეებს, ძალიან მომწონს. ძალიან მაგრებია. დაახლოებით ეს სიტუაცია ეხა ჩემთან. ისე სხვისთვის რო აკეთებ რაღაცას, არ აქვს მნიშვნელობა რას აკეთებ, რამხელა პასუხისმგებლობაა. და როგორ განიცდი და ნერვიულობ ადამიანი, თქვენც ესე ხართ? მე ახლა ცუდად ამა გული ვიდრე არ მივიტან დანიშნულების ადგილამდე ამ მწვადებს. დრუნციკო მეცადინეობს, ლექს სწავლობს. როგორ მწვადი გააკეთა დედიკო? კაი. მოგეწონა? კი. სხვებსაც მოეწონათ ძალიან. ტყუილ უბრალოდ ნერვიულობდა ხო დედიკო? ხო და მოვედი ხა სახში ევეკო ვაბანავე უკვე, ეხა ლექსის ვასწავლი და მე უნდა ვაბანავო? დანი დონი. თუ არ გააპროტესტა, ხო? ხო. აი მე რა ტკბილი გოგუები არიან. სულ ესეთ კმილად ეფერებიან ერთმანეთს, საერთოდ არ ჩხუბობენ. დანიკო. კარგოტონი. დამოუკიდებლად მიდის სკოლაში, მე დიდი გოგო ვარო და წავალ მარტო. შორს არაა წასასვლელი, მაგრამ მაინც რაღაცნაირად დედიკოსთვის პატარა. მანქანა მოდის და არ უნდა გადავიდე. ვისი მანქანა მოდის და? თუ ვერ ხედავ დედა მოასწრებ გადასვლას. მიდი.
აგერავა, ნუ გეშინო. ხო, კაი, გაიაროს და. ოხ, პრანჭია. მათ ჩვენეთმები როგორ აგაქვს? სურათი გადაგვიდეთ ჩვენ. სურათი გადაგიღოთ? გოგო. მათ ჩვენეთმები შემოატრიალა? აი მე რა ლამაზ. საოცრება. ფეხსაცმელები მომწონს განსაკუთრებით. მაიკოს ნაჩუქარი ფეხსაცმელები. მაი თუ გვიყურებ, აგერა ქაბატონმა მოირგო. დანი! ჰეი! წავედით? შენ რა იყო კამერის გამო გაჩუმდი? ეხა კამერა რო ჩავთე? ამიხსენი ერთი წუთი? ამიხსენი? თუ გააგრძელებ ისევ ტირილს. მითხარი? რა? დაჯი მოგენატრება? დაით სახში არ მოვალთ ჩვენ? შეგიძლია რო არიტირო? ნუ გზარი ბაბუ იყო იქ და ესმოდა როგორ ტიროდი. რა გატირებს? შეგიძლია მითხრა? წაღან ხო შეხედეთ ეს ბავშვი რა კითხასე, რას მიყურებ ბეცილი თუ კაცი ხარ ერთი ვითო მახას გზა გადაგიკეტე. დილიდან ნუ მომიშლით ნერვებს. ძღოლებო. და შვილებო. დილამშვიდობის ახლა ხო როგორ ახართ? მე გადასარევად მიუხედავად იმისა, რომ ნერვებს მიშლიან აქ. რატო მიშლი ნერვებს? რატო აი რა არიცი? ტირი ხარ უმიზეზოთ, დავბრუნდათ სახში? არა. აბა რა გინდა? დაჯის ახლა ბაღში ხო ვერ გაგაყოლებ? დედა. დაჯის გაგაყოლებ ბაღში? შეგვიძლია დაჯი ბაღში რო წავიყვანოთ? ხო არ შეგვიძლია. გაიკეთე სათვალე. ესე იწყება ჩვენი დილა. სრულიად უმიზეზო, თქვენ დილა როგორ იწყება? თქვენი შვილები ასე უმიზეზოთ ტირიან? ნუ იტყვით ახლა მიზეზიო დაჯიბებოაო, დაჯიბებოსთან უნდა ბავშვსო და არ გაეკიცხებაო და დაჯიბებოს ბაღში ვერ წავიყვანთ. ხო? დედიკო. პირს რო იბანს? და ვისმევ ჩემს დამატენიანებელს შრაც და მზისგან დამცავს ლიპგლოსი არა მაქვს იმაში აბაზანაში მაქვს მანქანაში იმ მიზეზების და გამო რომ ეს ქალბატონები ჩემი შვილები არ მიჩერებენ არაფერს მოუბრუნდე? არა შეგიძლია წუწუნს რომ მორჩე? დიდი თხოვნით და რუდუნებით შეგიძლია რომ მორჩე წუწუნს? ხობა კი ხო და მანქანაში რომ ჩდები მერე ვისმევ ლიპგლოს უპს ბენზინი გვაქვს ჩასასხამი იქნებ და ბიჭები გვიყურებენ მგონი გვიყურებენ როგორ არ გვიყურებენ რას ფიქრობთ თითქმის 36 ლიტრას ვერ ვიტყვი იმიტომ რომ 36 ლიტრა ჩადის მთლიანად ბაკში. შესაბამისად, ეხლა დაახლოებით 6 ლიტრა ბენზინი იქნება დარჩენილი. ანუ თქვათ 31 ლიტრა ბენზინით გავიარე ზუსტად 726 კილომეტრი. ხო მაგარია. ძალიან მაგარია. ჩემი აზრით და გონებით ძალიან მაგარია. მოვედით ბაღში. მერე წავიდეთ ჩავასხათ ბენზინი. მანქანა გავრეცხოთ. ჰაი, ხვიდა მთელი ამბები. ნახეთ რა მაქვს. როგორი თერმოჭიქა მაქვს ჩემი უსაყვარლესი ყავით. დავშვიდდით? მოვედი რომ პეტროლზე. ჩავასხი ბენზინი. აქ წყალტუბო ქუთაისის გზაზე და გაქაფული რო იყო ჩემი
კუწკუწა გოგო მაშინ არ გადამიღია, მოკლედ გავრეცხე, ხა ვაშრობ. გავაკრიალე, ვაიმე როგორი სუფთა, ძალიან ჭუჭყიანი იყო, იმიტომ რომ წვიმდა რაღაცნაირი ტალახიანი წვიმა წინა დღეებში და ესე გავაკრიალე. ესე იგი მანქანა გავრეცხე ისე რომ გაუდის ზიპინი რომ იტყვიან. ხო და ყველაფერი მქონდა ამოლაგებული ქარსითები მქონდა გაწეული და ახლა ყველაფერი თავიდან და მოვირგო რო იტყვიან. всё. ხო და გავრეცხე ისე მანქანა და ისე გავაპრიალე შიგნით გარეთ რომ ვარ უზომოდ კმაყოფილი საწვავით ჩავასხი სამურია ცხოვრება. ფერვე კი არ ვიცი თქვი თუ არა. კი თქვი საწვავთან დაკავშირებით. ხო თქვი. ხო და ძალიან ბევრი საქმეები მაქვს და რომელი ერთით დავიწყო არ ვიცი რეალურად ქუთაისშიც ვიყავი წასასვლელი მაგრამ წამოვედი ახლა წყალტუბოში ჯობია წყალტუბოში ვიყო აქაურ საქმეები მოვილიო ვიდრე ქუთაისში წავიდე. ხო და თავარია რომ მანქანა გავრეცხე საწვავი ჩავასხი. ბავშვები სკოლაში და ბაღში არიან. მეტი რა გინდა მაიკა. ერთ კაი სამსახური. და ვიქნებოდი ძალიან კმაყოფილი ამ ეტაპისთვის. ეხლა რო თქვა მეტი რა გინდა მაიკო ზურიკო მინდა ჩემს გვერდით იყოს თქო ვიცი ახლა ვერ მოხდება მაგ ამბავი და ამიტომ არ გაჩერებული. ჩემი გააპრიალებული მანქანა სულ ცოტა ხანში ისევე დაიმსგავსება. და მერთო ჩემო გოგოები როგორ მაშვებიან რა ქვია. აბინძურებენ თორე დედა არ აბინძურებს. მერთო ჩემო ავეთით. გახსოვთ seat belt ღვედი ეს მცირე ბიზნესი რომ გაგაცანით. უსაყვარლესი ღვედის სამაგრი რომ გაგვიკეთა. ძალიან კარგმა გოგომ. ჩვენი YouTube არხის სახელით და საბერძნეთის და საქართველოს დროშებით. წინა დღეებში მან მაჩუქა ესეთი ბალიში. წარწერით თავს გაუფრთხილდი და ისე მესიამოვნა. მეთქი თქვენც გაგიზიარებთ თქო და თუ გექნებათ სურვილი გამოიწეროთ მათი Facebook თუ TikTok გვერდი ნახოთ თუ რა სიახლეებს შემოგთავაზებენ კიდევ. მე ძალიან გამიხარდა. მადლობა მაიკოს. თან როგორ უხდება? უი, გადამიღარდა. თან როგორ უხდება? ღვედის სამაგრს. ესეც ასე. წავედი ახლა სახლში. გავაკეთე საჭმელი. ბაზარში ვიყიდე ცერცო პრასი, მწვანე ხახვი, ლიმონი, ისპანახი და ეხა მინდა გავაკეთო ისპანახი ბრინჯში. საბერძნეთში რო ვაკეთებდი, აი ზუსტად ისეთი ევეკო მოვიდა ბაღიდან. კატლეტები გავუცხელე. ქალბატონს ისე მოეწონა რომ დამატება მოითხოვა და კიდევ უცხელებ ახლა თავიდან და კატლეტი ტყემალი და პიურე მიირთვა. ხო და მე ამებს გავაკეთებ ახლა. მე ისპანახი მე მგონი ერთი 20 ჯერ გავრეცხე და კიდევ აპირებ ახლა რომ გავრეცხო თავიდან. 1-2 გავლება დავამატო. და გავაკეთებ დღეს ისპანახს ბრინჯით. ხო შეჭამგიო? საჭმელი გავაკეთ. მეზობლებს გავუმასპინძლით. მივუკითხეთ ჩვენს უსაყვარლეს მეგიდე იდას, იმიტომ რომ ძალიან უყვარს ეგ კერძი. მე არ მიჭამია ჯერ უბრალოდ დავაგემოვნე. თუ აკალდა მარილი, ამბები. მე თოჩია ჩამოვიდა კაცო. ხო და ევეკო ამეცადინე. და ეხა მივდივარ დანიდუნისთან. სხვაგანსაც შეიძლება რომ წავიდეს დედიკო. დანიდუნისთან მივდივარ რა თქმა უნდა.
მე რომ მიბრუნდები შევჭა. შევახრამუნებ. იმედია გოგოებით შეჭამეთ ჩემთან ერთად. ევეკომ კატლეტი ძალიან კარგად მიირთვა. ბაზარში ვიყავით ჩასვლები მე და ევე კატისთვის საჭმელი ვიყიდეთ და ახალი ყელსაბამი ბაფთიანი. თუ არ მოიგლიჯა ეს ყელსაბამი. ხო გაი? ხო და ისეთი ამბები. კაითხია რაღაცნაირი. საოცარი ამინდი გვაქვს ხალხო აი. საოცარზე საოცარი ამინდი. გულს რო უხარია ისეთი. გამარჯობთ. ხოდა გამარჯობთ. ხოდა ისე რა ქვია. აი ამინდი რა. გამოსული მთელი უკან გარეთ. რას დამახ? ქალბატონო, რას იზამ? ამ წელიწადში ჩამოყალიბდები? კაი სულამ თუ ჩამოყალიბდები. მერთო დიდებულ ამნაირებს რათ უყეს ერთით მანქანა. აი ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ძალიან ბევრ წუწუნს მოისმენთ ჩემსას, როცა ასეთ სიტუაციაში მოვხვდები. აი არ შემიძლია რომ არ დავფარო, რა გავაკეთო, ზოგიერთ საერთოდ არ უნდა იჯდეს საჭესთან. არა მაქვს, მხოლოდ მანდილოსნებზე საუბარი. იმას კი არ ვამბობ, რომ მე არ იქა ღმერთის გამბოძებული ნიჭი მაქვს საჭის ტრიალის თქო. არა, უბრალოდ ზოგიერთი არ არის შექმნილი მანქანისთვის. რა ვქნა? დავეთი ფილოსოფია